საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ქვეყანა კიდევ ერთი მოლოდინის წინაშე დგას. ყველაზე აქტუალური პოლიტიკური კითხვა, რომელიც 27 ოქტომბრის შემდეგ დაისმის გახლავთ, ვინ გახდება ქვეყნის ახალი პრემიერ-მინისტრი. ვიძინა ივანიშვილი მისივე განცხადების მიხედვით კანდიდატურას ხვალ პოლიტსაბჭოსთან შეხვედრის შემდეგ დაასახელებს. მანამ კი ჩვენი გადამღები ჯგუფი მოსახლეობის განწყობის გაგებას შეეცადა. ვის მიიჩნევენ ბათუმელები პრემიერის პოსტზე ყველაზე მისაღებ კანდიდატურად? სულხან მესხიძის რეპორტაჟი ნახეთ. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიძინა ივანიშვილის პოლიტსაბჭოსთან შეხვედრის შემდეგ მთავრობის ხელმძღვანელის ვინაობა გახდება ცნობილი. ვის ისურვებენ ახლანდელი მინისტრთა კაბინეტიდან ამ პოსტზე, ბათუმელების აზრი ამ საკითხზე გაიყო. გამოკითხულთა ნაწილს სანდოობისა და სამართლიანობის დამკვიდრების თვალსაზრისით ირაკლი ღარიბაშვილის დანიშნვა სურს. ჩემთვის ასურველი კანდიდატი არის ღარიბაშვილი, იმიტომ რომ იცის საქართველოს პოლიტიკა, საზოგადოებრივად გესულია და ხალხს მოეხმარება, ხალხისთვის სიკეთეს გააკეთებს. სასრულე კანდიდატი შემი აზრით იქნება ღარიბაშვილი, ვინაიდან უკვე ერთ წელია ის არის შინაგან საქმეთა მინისტრი და მე ვფიქრობ, რომ სამინისტროში მართვაც და სამართლიანობა მკვიდრდება. გაწონასწორებული საქმისმოდნე და რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით ყველაზე წარმატებული, ასე ახასიათებენ სასრულ კანდიდატს დავით სერგიენკოს პრემიერობის მომხრეები. სასრულ კანდიდატი ზოგადად უნდა იყოს ისეთი პიროვნება, რომელიც ზოგადად ქვეყნისთვის იქნება წარმატებული და ქვეყანას ზოგადად წარმოაჩენს, ან ქვეყნისთვის გააკეთებს ვერსა სიკეთო რამეს, და ეს პირველ რიგში უნდა ისახოს, რა თქმა უნდა, მოქალაქეების ცხოვრებაში. არ ვიცი, ესეთი შეიძლება იყოს ერთ-ერთი დავით სერგიენკო. დავით სერგიენკო, იმიტომ რომ მან გაატარა რეფორმები, რაც მას ევალებოდა და ჯანდაცვისფერო საქართველოში წინწაწიე რა ეს მომწონს, და მე ვფიქრობ სასურველი კანდიდატი იქნება ჩემთვის ეს. 25-მდე გამოკითხულ შორის მხარდამჭერი ჰყავდა ირაკლი ალასანიას. მისი აზრით თავდაცვის ახლანდელმა მინისტრმა იცის, როგორ უნდა მართოს ქვეყანა და ამავდროულად იგი არ არის კონფლიქტური. სასურველი კანდიდატი პრემიერ-მინისტრებისთვის არის ირაკლი ალასანია, იმიტომ რომ ის თუ გადავხედავთ მის მოღვაწეობას პოლიტიკაში, ამ წელს თუ გადავხედავთ, ჩემი აზრით კარგად იცის თუ როგორ უნდა მართოს ქვეყანა, მიიღოს გადაწყვეტილებები. ის არის კონფლიქტური ადამიანი არ არის, გაწონასწორებული ადამიანი არის. ბათუმელი ნანული დუმბაძე მიიჩნევს, რომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატები საზოგადოებისთვის საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე ერთი კვირით ადრე უნდა ყოფილიყო ცნობილი. ჩემთვის სასურველი მაშინ იქნებოდა, როცა რომ 5-6 კანდიდატი გამომჟღავნდებოდა ადრე და აქედან დავასახელებდი და ავირჩევდი, რომელი იქნებოდა. და ახლა დღეს ჩემთვის ძალიან გაურკვეველია, ვის აირჩევენ. საზოგადოებას წინიდან სწარ უნდა ცოდნო და ერთი კვირით ადრე, რომ ხალხს გამოკითხვა უნდა ჩატარებულიყო, რომელი სასურველი იქნებოდა და რომელს ავირჩევდა. პოლიტსაბჭოს წევრი მურმან დუმბაძე აცხადებს, რომ კანდიდატები ბევრია, მაგრამ გადაწყვეტილების მიღებისას ხალხის აზრი მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული. კანდიდატების რაოდენობა საკმაოდ ბევრია, მიმდინარე იქნება კოალიცია ქართულმოძრაობამ დანაგერებად გამოიმარჯვა 1 ოქტომბრის არჩევნებში, 27 ოქტომბრის არჩევნებში, ასე რომ კოალიციიდან დასახელდება პიროვნება. ხალხის აზრი თვალისწინებს, იმიტომ რომ ხალხმა მიიყვანა ბატონო პრემიერიც, მისი უმრავლესობაც და კოალიციაც ხელისუფლების სათავეში. მათი მოქალაქეების შემთხვევითობის პრინციპით სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის გათვალისწინებით გამოკითხა.